Salvebit să acumis cursi pe dapere terși brundeba, dar meni nu tabă de ze BMG zgunt, ta nerta de economică, să de business-i sunt tavar ambef țar mugitrin. Azi izgan tare bis banca, Caucasis regionis economicului zârdis prognozi, gazer de canahlebuli prognozi, Caucasis a dat centralul Riazis economica, sau tele exime atât de procent is naționat, sau tele rvami atât de procent is gazer de ba. Oriatas odste sam tas che regionis economicului zârdis prognozi, 8% is naționat, 8% tele ertimi atât de procent ikneba. Eidivit Elstrom regionis zogirtma economica, maciori sakartolom, Rusetis mier Ucrainăși șeceris uarcopit gavlenas, mosalod nelze uket gauzlo. Angarșis tanahmat, pe rocartal și sakartolos economica, tot imteliu, tot imteliu, tot imteliu, tot gazarda, rad gamut sau ligo servicii sa da damușaubi sectoris gazardit, cardami sa gazardelia pula de gzavnilebi, da turismi sectoris. Eidi Bitzels, azii sa da scenariu, care nu scoate nebistuis economicuri zardis prognoz am sirebs, tot imteliu, tot imteliu, tot imteliu, am de akimizezi cinetis economicis nelizarda, care nu terebul economic și monetar politicii გამკაცრება და უკრაინაში გახანგრძლივებული საომარი მოქმედებებია. Არის თუ არა საქართველოში ეკონომიკის გადახურების რისკი? Ანალიტიკოსების აზრი ორად არის გაყოფილი. Ორნიშნა ეკონომიკური ზრდა არ არის გრძელვადიანი, მხედავ ეკონომიკის გადახურების რისკებს. Ამის შესახებ BMG-ს PMC კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელმა განუცხადა. Როგორც გიორგი ხიშტოვანი ამბობს, ეკონომიკის ორნიშნა ზრდა ძირითადად გარე ფაქტორებით არის განპირობებული და ის ქვეყნის კონკურენტუნარიანობაზე არ მიუთითებს. Ორნიშნა ეკონომიკური ზრდის განმაპირობებელ ფაქტორებზე საუბრობს ICT-ის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტიც. გიორგი პაპავა მიიჩნევს, რომ დღეს ეკონომიკის გადახურების რისკებზე საუბარი ნადრევია, შეგახსენებთ, რომ ეკონომიკის ზრდის 5 თვის მაჩვენებელი 11% იყო, როგორი იყო ეკონომიკის ზრდის ტემპი 6 თვეში, მომავალ კვირას გახდება ცნობილი. Ამხსნელი ფაქტორები საქართველოში მაღალი ეკონომიკური ზრდის შეიძლება ვთქვათ, რომ არის არ არის გრძელვადიანი. Ჩვენი ეკონომიკური ზრდის მიზეზი არ არის ჩვენი კონკურენტუნარიანობა და გაზრდილი კონკურენტუნარიანობა, არამედ არის gare ფაქტორები, რომლებიც მოქმედებენ ეკონომიკაზე, მაგრამ მოქმედებენ ესე ვთქვათ შოკურ რეჟიმში. Შესაბამისად, მე ვხედავ გადახურების რისკს. Ზრდის მაჩვენებლები მაღალი გვაქვს, მაგრამ ვთქვათ, იგივე უმუშევრობის დონე კვლავ საკმაოდ მაღალია, ხელფასები არ არის რაღაც ძალიან კარდინალურად გაზრდილი და მივხვდით იმისა, რომ გვაქვს ნამდვილად მაღალი ეკონომიკური ზრდა, არსებობს საკმაოდ მაღალი ალბათობა, რომ ეს ერთჯერად ფაქტორებთან იყოს დაკავშირებული და არა რაღაც საყოველთაო გამდიდრებასთან თუ ახალი რაღაც შესაძლებლობების გაჩენასთან. ამიტომ ვფიქრობ, რომ რაღაც გადახურების რისკზე საუბარი ჯერჯერობით როგორც მინიმუმ ნაადრევია, ღმერთმაქნას, რომ ჩვენ შევძლოთ თქვათ იგივე ორნიშნასთან მიახლოებული ეკონომიკური ზრდა რამოდენიმე წელი ქონდეს. 53 მილიონი ლარის დანაზოგი სწორედ ამოცლობის თანხა დაზოგეს საქართველოს მოქალაქეებმა წლის დასაწყისიდან თურქეთიდან მედიკამენტების იმპორტის დაშვებით, თუმცა დღეს ბაზარზე ფასების გაძვირების მოლოდინია. მიზეზი კი თურქეთში მაღალი ინფლაცია და მის საპასუხოდ გამოცემული თურქეთის პრეზიდენტის ბრძანება, რომელიც ფარმაცევტული პროდუქტების ახალ ტარიფებს ადგენს და რითაც თურქეთში ადგილობრივი ბაზრისთვის განკუთვნილი მედიკამენტების ფასი იზრდება. საფთიაქო ქსელების ნაწილი საქართველოში ელის, რომ ეს გადაწყვეტილება თურქეთიდან იმპორტირებული წამლების ფასს 25-30%-ით გააძვირებს. ჯანდაცვის სამინისტროში კი განმარტავენ, რომ ფასის შესაძლო ზრდის მიუხედავად, თურქული მედიკამენტები მის ალტერნატივებთან შედარებით მაინც უფრო იაფი იქნება. რა წელს იკავებს ბაზარზე და დარჩება თუ არა კონკურენტული თურქულ წამლებზე ფასი? საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის გენერალური დირექტორი ნიკოლოზ გამყრელიძე გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონო ნიკოლოზ, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ გამოძებნეთ დრო და გვერდდებით. ძალიან ბევრი კომენტარი გაკეთდა ბოლო ერთი კვირის განმავლობაზე ამ მიმართულებით, თუმცა საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი საფთიაქო ბაზარზე 95%-იანი წილით არის უმსხვილესი მოთამაშე და სწორედ თქვენგან არის საინტერესო, რა გავლენას ველოდებით თურქეთში ახალი ტარიფების ამოქმედების შემდეგ? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ხაზგასმით ერთი რამე მინდა ვთქვა პირველ რიგში, ეს არის თურქეთის აღიარებითი რეჟიმის ქვეყნების სიაში შეყვანა იყო ძალიან ძალიან წარმატებული პროექტი არის. თქვენ ციფრები ახსენეთ უკვე და ეს პროექტი განხორციელდა ძალიან სწრაფად
საქართველოს თავრობის უშუალო პრემიერ-მინისტრის და ჯანდაცვის მინისტრის ძალიან სწრაფი გადაწყვეტილებებით და კერძო სექტორის ძალიან კარგი პარტნიორობით მე ჩვენს კომპანიაზე შემიძლია გითხრათ მაგალითის სახით, რომ 4 თვეში დაახლოებით 80,000 ადამიანმა ისარგებლა უნიკალურმა ჩვენმა მოქალაქემ ისარგებლა ამ პროექტით და დაახლოებით 20 მილიონი ლარი დაზოგეს მარტო ჩვენთან. ამიტომ ეს უკვე ძალიან ხელშესახებია და ციფრები მეტყველებს ამ ყველაფერზე. რა შეეხება გაძვირებას, თქვენ სწორედ ბზანეთ, ეხა ეს თურქეთში ლირაში ფასის გაძვირება განპირობებულია ლირის ძალიან რეკორდული, ასე ვთქვათ, დევალვაციით, ხო, და მაღალი ინფლაციის თურქეთის ბაზარზე და თურქეთის პრემიერ-მინისტრმა ეს გადაწყვეტილება მიიღო. რაც არ არის პირველი ეგეთი გადაწყვეტილება. ეხა რა შეეხება ჩვენთან, როგორ აისახება ეს ორი სიტყვით რო გითხრათ, აბსოლუტურად არამატერიალური იქნება ამის ეფექტი და არანაირ შტილს ეს არ მიაყენებს ამ პროექტის წარმატებას და რატომ აგიხსნით? ერთი, რომ ფასები ისედაც მნიშვნელოვნად განსხვავებული იყო თურქეთის და საქართველოსი და იქ თუნდაც პირდაპირი გაძვირება მნიშვნელოვნად არ შეცვლიდა შესასყიდფას და რაც თავარია ჩვენ გვავიწყდება, რომ როდესაც თურქული ლირის დევალვაცია ხდება, თურქული ლირის დევალვაცია მოხდა ჩვენი ეროვნული ვალუტის თანაც მიმართებაში. ლარი ბოლო სამ თვეში თურქულ ლირასთან მიმართებაში არის დაახლოებით 25%-ით გამყარებული. ეს ნიშნავს იმას, რომ თურქეთიდან ექსპორტი გაიაფდა, ანუ ლარში დენომინირებული გაყიდვის ფასი პრაქტიკულად უცვლელი დარჩება. ბატონიკო, ძალიან საინტერესოა, ექსპორტის დროს რა ვალუტაში ახდენთ თქვენ ანგარიშჭირებას, როდესაც ახლა საუბრობთ, რომ ლირას მიმართულებით ლარი გამყარებული არის. და ჩვენ მოვისმინეთ, ჩვენ ვახდენთ დოლარში უშუალოდ. დოლარში ვახდენთ, მაგრამ დოლარში იქ ფასი დაფიქსირებულია ლირაში, ლირიდან გადადის დოლარში და ჩვენ ვახდენთ დოლარში ანგარიშჭირებას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბოლო 4 თვეში იმდენად გამყარებულია ლარი, რომ თურქეთიდან ექსპორტი არის გაიფებული, ანუ ის გაძვირებული, ასე ვთქვათ, price-იც ლარში გადმოყვანილი აბსოლუტურად არამატერიალურ გავლენას ყოვებს. ანუ 25-30%-იანი ფასნამატი გაძვირება, შესაძლო გაძვირება, რაზეც იყოს საუბარი, შესაძლებელია, რომ საერთოდ ვერ ვიგრძნოთ და არ იყოს, თქვათ, ეს არაისახოს ჩვენ ბაზაზე. პრაქტიკულად უგრძნობი დარჩება ჩვენი, პრაქტიკულად ვერ იგრძნობ ჩვენი მომხმარებელი ამას და ეს ძალიან მაგარი პროექტი გააგრძელებს კიდევ უფრო აქტიურად თავის შედეგის მოტანას. დიახ, ძალიან კარგია თუ ვერ ვიგრძნობთ. მინდა ჩაგეკითხოთ ასევე, რომ 400 დასახელების მედიკამენტი შემოდის დღეს, როგორც ვიცით, თურქეთიდან და დაახლოებით 3%-ს იკავებს, როგორც ბაზრის მოთამაშეები გვეუბნებიან, ჯამურ ფარმაცევტულ ბაზარზე თურქული მედიკამენტების წილი. ძირითადად რა ტიპის მედიკამენტების შემოტანა ხდება, ძალიან საინტერესო, და ასევე რა აფერხებს უფრო ფართო სპექტრის მედიკამენტების შემოტანასაც? ოთ ესე გეტყვით, ანუ თურქეთში იაფი ღირს ეგრეთ წოდებული სარეცეპტო მედიკამენტები. და სარეცეპტო მედიკამენტებში არის ეგრეთ წოდებული ბესტსელერები, რომელზეც არის ყველაზე დიდი მოხმარება. ანუ აბსოლუტურ, ასე ვთქვათ, რაოდენობებში შეიძლება ეს იყოს 3%, მაგრამ ქრონიკული დაავადების მქონე პირებისთვის ეს არის გაცილებით დიდი, ანუ მათი კალათის ძალიან დიდი ნაწილი არის. ანუ ჩვენ თუ ახლა დავთვლით, აფთიაქებში იყიდება სარეცეპტო მედიკამენტი, იყიდება ეგრეთ წოდებული ოტისი, იყიდება პარფიუმერია, თავისმოული საშუალებები, იქიდან თუ დავთვლით, კი ბატონო, შეიძლება ეს არის 3%, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოწყვლადი მოსახლეობისთვის ეს არის კალათის საკმაოდ დიდი ნაწილი და სწორედ ეს მოწყვლადი ჩვენი ქვეყნის მოწყვლადი მოსახლეობა ნახულობს ამ ძალიან დიდ შეღავას და ეს ციფრიც არ არის სტატიკური. ეს ციფრი ყოველდღიურად იზრდება, ანუ ჩვენ ყოველ თვე ჩვენი კომპანია ახალ-ახალ პოზიციებს არეგისტრირებს და უბრალოდ ამას, ასე ვთქვათ, მოწოდების ჯაჭვის აწყობას რაღაცა პერიოდი ჭირდება და მერწმუნეთ, რომ წლის ბოლოსთვის ეს ციფრი საკმაოდ მნიშვნელოვნად გაზრდილი იქნება. ანუ უნდა ველოდოთ, რომ დამატებით სხვა ტიპის მედიკამენტებით შემოვა და გაფართოვდება ის კალათა, რომელზედაც ახლა დღეს საუბრობთ. ძალიან მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, მაგრამ ალბათ ეს კითხვა აუცილებლად უნდა დაგისვათ. დღეს ჯანდაცვის სექტორი, მათ შორის სააფთიაქო მიმართულება ძალიან მნიშვნელოვან გზაგასაყარზე დგას. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორად მიდის დღეს ეს პროცესი და ხედავთ თუ არა, თქვა, ხელისუფლების მცდელობას, რომ სწორედ სწორი ნაბიჯები იყოს გადადგმული ამ მიმართულებით? ფარმაცევტული მიმართულებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვიცით და ამას უნდა თვალებს შევხედოთ, მე ბევრჯერ მითქვას, რომ
Helmisat stomova, medicamente, ziaris, gamocoeva. Am gamocoeva, neunela, unda upasuhot. Erti gamocoeva, ze pasuhi, o să mă odmișnul, o manichi de trăvinuri, 8 milioane, 8 tueși, o să hleba zdana zogi, artu se patara, anu, tkoerut armudgena condet, list rilși, koe ana albat da zogaus, da hlovit asormoz da atiden, uras milion larante. Čueni mo sa hleba da zogaus, da este titul lui GBZ, aisa heba, șemdgom etapi, o electronul recepte bisemogeba, rad aseve gaulenas muachtens. Sedemet gamoțoera dobaze, romelii samțu harota se unava viarotro, ce e nici neva cu canașe, e sari etap obriuat, anu mimartule va am hristoria. Da, etap, etap, mi-u divar, am asa am colo prizdane cu asdroci irdeva, da, ce e sapmot carpat partnerul, am ce am ce am ce am ce Vidi, imediat mă scrom, zărat galintar de băieți, nimar tuleba, da, promet să argevos na haus mocala kebi. Zalian Didi Madlova, Nicolas Gamkralidze, Sakartolos, Gianda Cicgupis, generalori, directori, Čuenist Umari, Sakmis Kurciki, Andrei Satisami, Dasrule Bulier, Tmaret, Šiohtabit, BMG TV, Seter, Šit, Hosmet, Sace, Daud, Stac, etc.